ჩვენ ვსაუბრობთ იმ რეგულაციებზე თქვენთან, რომელიც დისკრიმინაციულად არ შეეხოთ სხვა დენომინაციების წარმომადგენლებს, მაგრამ არ შემიძლია ივერ მელაშვილის და ნატალია ილიჩოვას საქმეზე არ გავაგრძელოს საუბარი. მიმართება აქცია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და თქვენ ერთ-ერთი აქტიური მოქალაქე ხართ და დარწმუნებული ვარ, რომ პოზიცია გაქვთ ამ საქმესთან დაკავშირებით. როგორ უყურებთ თქვენ ამ საქმეს? ჩემი პოზიცია ასეთია, რომ მე გამოვეხმარო ჩემი მეგობრების მოწადინებას და თავდების განცხადებას მოვაწერე ხელი და ჩვენი ეკლესია მე პირადად ვარ ერთ-ერთი ხელმომწერი თავდების განცხადებისა და ვფიქრობ, რომ ეს არის რა ქვია, სინდისის საკითხი არა, რომ ჩემი შვილების და შვილიშვილების წინაშე არ შეგრცხვეს, რომ ეს ორი ადამიანი ჩვენ რო ჯამრთელები, ცოცხლები ვიყავით და ლაპარაკი შეგვეძლო, ეს ორი ადამიანი მაშინ ციხეში ისხდნენ. მე მგონი ეს აი ამ ხაზზე გადის ჩვენი მოქმედება აუცილებელია შემთხვევაში. რაც ეხება რეგულაციებს, როგორც ვიცით, ჩვენ ეხება ეს მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლებს და თქვენ ახავდით როგორც სახალხო დამცველის განცხადებას, რომელმაც ისაუბრა შესაძლო დისკრიმინაციაზე, ასევე მაიას კიტიშვილის განმარტება მაინტერესებს თუ მოისმინეთ და რას პასუხებდით მასთან. მან წინარე პერიოდის გაიხსენა და კომუნიკაცია სხვადასხვა დენომინაციების წარმომადგენლებთან, რომ არასდროს თქვენ ხელი არ გეშლებოდათ თქვენი საქმიანობის აღსრულებაში. დიახ, ჩვენ განსაკუთრებით საინტერესო იყო ქაბოდანის კიტიშვილის განცხადება. ახსნა მან პრემიერის ნათქვამი, თითქოს გაუგებარი იყო, რომ თურმე უმრავლესობის ინტერესების გამო გაკეთდა ასეთი გადაწყვეტილება, თითქოს ეს ვერ მივხვდით, რატო იყო ესეთი გადაწყვეტილება გაკეთებული. და საერთოდ ძალიან შეურაცხმყოფელია, როდესაც შენი სახელმწიფოს წარმომადგენლები აი ასეთ ფრაზას ვიხმარდი, დახლს ქვეშიდან რომ გაწვდიან სერვისებს. ჩვენ ვითვლებით ესეთ მეორე თვალის ჩაკვრით გველაპარაკებიან. იცით რა, თქვენ არ იგულისხმებით განცხადებაში, მაგრამ ნუ გეშინიათ, თქვენ ისე არ დაგქტოვებთ. რამეს მოგიხერხებთ და რამეს როგორმე მოგიხერხებთ? კი, არ დარჩებით ისე, რომ 25-ში შობა არი დღესასწაულოთ. შობას ისედაც ვი დღესასწაულებთ, შობის დღესასწაულისთვის მე პრემიერის ხელშეწყობა არ მჭირდება. მე პრემიერის ხელშეწყობა მჭირდება, რომ როგორც მოქალაქე ჩამთვალოს ღირსეულ მოქალაქედ და ამაში მოეცარა სახელმწიფოს ხელი გუშინაც დღესაც. ეს არის ძალიან სამარცხვინო. როგორ აპირებთ თქვენ აღნიშნვას საინტერესო COVID პანდემიის ფონზე განსაკუთრებით? ვიცით რომ თქვენ დიდი ხნით ადრე შეცვალეთ წესები ზუსტად ადამიანების უსაფრთხოების გათვალისწინებით. ეს განცხადება, ჩემი განცხადება რამდენიმე მასში გამეორდა და ხანდახან ბუნდოვნად ისმის ხოლმე, რომ თითქოს ჩემი პრეტენზია არის იმასთან დაკავშირებით, რომ რატო ჩვენ ბაპტისტურ ეკლესიას არ მოგვცეს საშუალება ღამე დღესასწაულის გადახდისა. ზუსტად მაგიტომ გეკითხებით, რომ გავმიჯნოთ ეს ყოველივე. დიახ, დიდი მადლობა, რომ ამისი დაზუსტების საშუალება მაქვს. საქმე ის არის, რომ ჩვენი ეკლესია უკვე მესამე კვირა ონლაინ მსახურებებზე არის გადასული. მას შემდეგ, რაც 1000-ას და ყოველდღიური მაჩვენებელი ინფიცირებულებისა, იმის გამო, რომ დაგვეცო ჩვენი მრევლი, ჩვენი ადამიანები ინფექციისაგან. საქმე ის არის, რომც არაფერი შეცვლილიყო, რომც არ ყოფილიყო რაღაცა განსაკუთრებული რეგულაციები შემოღებული, ჩვენ ისე და სამწუხაროდ, მაგრამ საჭიროებიდან გამომდინე და ჩვენ ისედაც ვაპირებდით, რომ ღამის მსახურებაზე მრევლი არ მოგვეწვია. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ალბათ წლის ყველაზე უფრო ლამაზი და ბედნიერი საღამო და ღამე ხოლმე ჩვენი ეკლესიის წევრებისათვისაც და დამარწმუნებით ალბათ რომ სტუმრებისთვისაც და ჩვენი ეკლესია ყოველთვის ღია არის სტუმრებისთვის. მაგრამ
ეს არ მოხდებოდა, არც ვაპირებთ და არც ვაპირებდით, რომ ღამის წირვაზე მრევლი დაგვეპატიჟა, იმის გამო, რომ COVID-მა არც შობა იცის, არც ახალი წელი იცის. მაგრამ აქ პრობლემა დგას სრულიად სხვა მიმართულების, სახელმწიფოს დამოკიდებულებაში დგას პრობლემა და არა იმაში, მე როგორ გადავიხდი შობის დღესასწაულს. კიდევ ერთხელ უნდა გავაჟღერო ის ამბავი, რომ პრობლემა ის კი არის, რომც არ მქონოდა მე როგორც რელიგიური თემის წარმომადგენელს ამ პერიოდში რაიმე ტიპის დღესასწაულზე. მაგალითად, მე თუ მუსლიმი ვიქნებოდი და მუსლიმებს იანვარ-დეკემბერში არ აქვს რამე რელიგიური დღესასწაული. Მაინც შელახული არის ჩემი როგორც რელიგიური თემის უფლებები და მდგომარეობა, იმიტომ რომ 8 თვის მანძილზე ჩვენ ვითხოვდით, რომ განსაკუთრებით პრემიერის აპარატიდან ვინმე დაგულაპარაკებოდა როგორც რელიგიათა საბჭოს წარმომადგენლებს, რომ ვიცოდით, რომ მეორე ტალღა მოდიოდა, ვნახეთ როგორ იყო პირველი ტალღა და გვინდოდა სახელმწიფოსთან თანამშრომლობა, რომ სახელმწიფო დაგხმარებოდა, რომ შეზღუდვებით ჩვენ არ დაუბრკოლებულიყავით ხალხის დახმარებაში და ჩვენ სახელმწიფოს დავხმარებოდით თავისავე მოქალაქეების დახმარებაში. ამ 8 თვის მანძილზე ვერ მოინახა ესეთ დაკავებულს ბილები აღმოჩნდნენ ჩვენი ხელისუფლება, რომ ვერ მოინახა ერთი ზუმის ერთი საათის დროც კი და საშუალებაც კი, რომ გვესაუბრა როგორ შევძლებდით აი ეხლა დღეიდან როგორ შევძლებდით თანამშრომლობას. სამწუხაროდ ის გამეორდება, როგორც გაზაფხულზე იყო, გადმოგვიყრიან რაღაც სამადლო საშვებს, რომელიც ძალიან დაგვჭირდება, იმიტომ რომ გვჭირდებოდა გაზაფხულზეც, გვაქვს მოხუცებულთა სახლი, გვაქვს აქ ხაზი და გავუსვათ, რომ უმნიშვნელოვანეს რამაზე ქველმოქმედებაზეა საუბარი ამ უმძიმეს პერიოდში თან, როდესაც ამდენი ადამიანი რჩება შემოსავლის გარეშე. ნამდვილად, ნამდვილად და ჩვენ იმედგაცრუებულები ვართ, რომ ამ ხნის მანძილზე, ანუ მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ჩემი გულის ტკივილი არ ეხება მხოლოდ შობის დღესასწაულს, იმიტომ რომ შობის დღესასწაული წაგვართმა არა, გახარია არამედ COVID-მა და ამას ვერაფერს ვერ მოუხერხებთ. და პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ამ სახელმწიფოს უთხრათ, რომ მე ბაპტისტური ეკლესიის წევრი კი ვარ, მაგრამ მე ვარ საქართველოს ისეთივე მოქალაქე, როგორც თვითონ ბრძანდება. და მე უნდა მომცეს საშუალება, რომ ამ ქვეყანაში ვისარგებლო იგივე უფლებებით, რაც თვითონ სარგებლობს როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე. მიუხედავად იმისა, თვითონ რომელი რელიგიური თემის წარმომადგენელიც არ უნდა იყოს. ამაში მოეცალა ხელისუფლებას ხელით ორის შობა, მე COVID-მა წამართვა. ამას ვეღარაფერს მოუხერხებ.